სტუდიოს განთავისუფლების მიზეზი გახდა მაშინ მისი ქსენოფობიური განცხადებები. ყოველ შემთხვევაში ბატონ ნიკარაგუას ბრძანებაში ეს იყო ნახსენები და ეხლა ამ დანიშნვით ხომ არ ხდება ამისი ამ განცხადების ლეგიტიმაცია, რომ მან თქვა რომ მიხელ სააკაშვილი სომეხია, ესეთი განცხადება გააკეთა. ეს არის მე ჩვენ ბატონი რობიკო გვიყვარს, ვაფასებთ არა მარტო ჩვენ თემსოფლიოს, მისი შემოქმედებით და მისი შემოქმედება მთელი მისი სპექტაკლები რაც დაუდგამთ არის ზეჰუმანური. და იქ ადგილი არ არის ქსენოფობიისთვის და რომ გადაჭარბებული იყო ეს შეფასება რაც მაშინ იყო და ჩვენ ვეცინააღმდეგებით და მაშინაც ვეცინააღმდეგებოდით და ამას არ მოწონდა ეს.